სამცხე ჯავახეთი საქართველოს ერთ-ერთი ისტორიული მხარეა. მისი მთავარი ქალაქი ახალციხეა, რომელიც სიჭრელით და მრავალფეროვნებით გამოირჩევა. ჯერ კიდევ მე-18 საუკუნეში ახალციხის ეთნიკურ სიჭრელესა და მრავალფეროვნებას ხაზს უსვამდა ვახუშტი ბატონიშვილი, როცა წერდა: ხოლო ქალაქი არს მოზღუდული ციხიდან ქვითკირი 3-5. მას აშინა მოსახლენი არიან წარჩინებული და ჩენოვნი მაჰმადიანი და ვაჭარნიცა. განასახლებენ სომეხნი, ურიანი და მცირედნი მესხნიცა. ამბობენ, დრო გადის და ის გზად არავის და არაფერს დაინდობსო. ზუსტად, დღეს თუ კი ებრაელების ქუჩას ესტუმრებით ახალციხეში, მათგან მხოლოდ ერთ ებრაულ ოჯახს შეხვდებით. თუმცა ახალციხეში მცხოვრები ებრაული თემი მრავალრიცხოვანი იყო. 1825 წლის მონაცემებით აქ 623 ებრაელი ცხოვრობდა. მეოცე საუკუნეში კი რაბათის ორუბანში სულ 400 ოჯახი, 3000 ებრაელი იყო. თავდაპირველად ისინი ერთ სინაგოგაში ლოცულობდნენ, რომელიც საქართველოში უძველესია. იგი ებრაელთა შემოწირულობებით 1863 წელს აშენდა. სინაგოგის განახლების შემდეგ აქ ყოველდღიურად სალოცავად 400-მდე ებრაელი მოდიოდა. შენობაში ყველა გვარს საკუთარი სალოცავი ადგილი ჰქონდა. ისტორიკოსები ამბობენ, რომ 19 საუკუნის მეორე ნახევარში აწყურში მცხოვრები ებრაელები ადგილობრივი მაჰმადიანებისგან შევიწროვებას განიცდიდნენ. 80-მდე ოჯახი იძულებული გახდა ახალციხეში გადმოსახლებულიყო. ებრაელთა თემი გაიზარდა, ამიტომ ისინი ლოცვისას სინაგოგაში ვეღარ ეტეოდნენ. 1902 წელს აწყურიდან გადმოსულმა ებრაელებმა რაბათის იმავე დასახლებაში მეორე სინაგოგა ააშენეს. ნახევარი საუკუნის განმავლობაში თემი ლოცვას ორივე სამლოცველო სახლში აღავლენდა. დღეს მოგვეცა საშუალება შევხვედროდით ბატონ სიმონ ლევიშვილს. 21 წელიწადია იგი საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში უძველეს სინაგოგას უვლის. 1994 წელს მამის იოსებ ლევიშვილის გარდაცვალების შემდეგ თემა ებრაელთა საზოგადოების თავმჯდომარედ აირჩია. სინაგოგასაც, რომელიც წლების წინ რაბათის ებრაელთა უბანში მცხოვრებ მლოცველებს ვერ იტევდა, ახლა ყოველდღიურად მხოლოდ სიმონ ლევიშვილი სტუმრობს. კი, აი როგორი ტრადიცია რომ უყვათ. ახლა არის პარასკევი დანიშნულება, დღესასწაული ამ პარასკევს რა. ზოგი რვაწკე პურის ჭამა არ შეიძლება. მარტო ხმიადები წყვება, აშენ გაგატანთ. კი, კი. ეს მასები წყვება და მაგას მიერთმართ რაზგის განმავლობაში პურის ნაცვლად. ეგვიპტიდან რო გამოვიდნენ ებრაელები, თუ წაკითხული და ბიბლია. ძველი აღთქვა რა მაინც. ეს გამოსვლიდან უდაბნოში 40 წელი არის ებრაელებმა. მე შემოელია ცაკვები და არაფერი აღარ ჰქონდათ. ჰქონდა მარტო ფქვილი და წყალი და გამოაცვას ეგ ხმიადები და ეს მიირთვეს. რაღაც დღის განმავლობაში. რაღაც დღის მერე მოსემ ანა ჩამოყარა ეს თქვენ მანანასე ძახთით. თქვენ ეკლესიაში ხსენებია როგორც მანანა, ხო მასე? კი. მანა იყო, რომელიც თითქმის ცილას ვერ შეიცავდა, რაღაც მცენარე იყო, რომელიც ცილებით იყო გაჯერებული. მაგას მიერთმოდრენ აქ, 40 წელი არის და მე შევინი იერუსალიმში. და 2004 წლიდან უკვე თითქმის დაიცალა რა ეგ. ებრაელები ერთი ოჯახი დავრჩით. მეორეც არის ხო? მეორე ჩამორთმეულობა, სამივე ჩამოგვართვა. ორივე ჩამოგვართვა იანვარში, 53 წლის იანვარში. მარტში სტალინი გარდაიცვალა და მე 54 წელს ხრუშჩოვმა დაგვიბრუნა ერთი. და ორ დაიტო საქმე დაქსა სამინისტროზე. საქართველოდან წასულ ებრაელებს წელიწადში ერთხელ უკან წინა პართა საფლავები აბრუნებს. რაბათში მდებარე ებრაელთა სასაფლაო ერთ-ერთი უძველესია. ისტორიკოსების თქმით, იგი 400 წელს ითვლის. სასახლით ამოიყვანენ? ხო. მე რა ქენ თავი ნაშერტა არის სპეციალური და მიიყვანე იქ. რა მოთხრიან? ზეწარშია შეხვეული. თვითონ ქალაქში შეახვე მარხები, ზეწარშია შეხვეული და რა მოითხრება ორმო? ეჩადებენ ეგრევე და მე ფიცრებს დაადებენ ნახევარზე, რომ იწარ დაიყაროს
როჩენერ მი რომ მიცვალებული გარ მალე გარიხსა ჩვენ ახო შეკრულია იმ სასახლეში სანამ იმ ახლა ხო ჩვენთან ხო აღდგომაში გადიახ საფლავზე ჯდებია ხო და ახლა ბაგი და არ არის რა როა სათელე გაზაფხულზია მოვლენ სანტრეს დაანთებინა და მე სახლდებია დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ფიქრობთ, ეს ვიდეო გამოადგება მომავალთაობას, რადგან უკვე დაიგო ებრაელების კულტურა. რაც შეეხება გამოყენებულ ლიტერატურას, ჩვენ გამოვიყენეთ ვიკიპედია, ინტერნეტ წყაროები, ვახუშტი ბატონიშვილის ჩანაწერები, ასევე სიმონ ლევიშვილის წყაროც და რაც მთავარია ისტორიკოსი ცირა მესხიშვილი. მადლობა ყურადღებისთვის.